ახლა კი ნანუკას მივესალმოთ, რომელიც სად არის? მახათას მთაზე და გვერდება იქიდან და რა სიტუაციაა, ნანუ ბაბა, კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის, მიესალმე შენ სტუმრებს ჩვენგან. დილა მშვიდობის, კიდევ ერთხელ მოგესალმები და მიესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. მახათას მთაზე მშენებარე ტაძარში უკვე მოაბრძანეს ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატი და ჩემთან ერთად ახლა იმყოფებიან მამა კახაბერი და ალესანდრო ბრუნი. დილა მშვიდობის, მოგესალმები. მოგესალმებით, ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად. მოდით ბატონ ამ სიმპოზიუმზე ვისაუბროთ დღეს, როგორც ვიცი, ქორჩერდ მარიოჩი 12 საათზე სპეციალურ საზეიმოდ გაიხსნება რიგით მე-5 საერთაშორისო სიმპოზიუმი, რომლის მთავარ თემაზეც თქვენი ჯობია აჯობებს თქვენი საუბრო უკეთ. ძალიან მნიშვნელოვანი დღეები არის ეს, მე მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო, საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული ქრისტიანული საერთაშორისო კვლევის ცენტრი აწყობს მე-5 საერთაშორისო სიმპოზიუმს, რომელსაც ჰქვია ღვთისმშობლის კვირეული. თვითონ სიმპოზიუმის სათაური ესეთია: ღვთისმშობლის თაყვანისცემის ტრადიცია მართლმადიდებლურ სამყაროში. 14 სოფლიოს 14 ქვეყნიდან ჩამოვიდნენ ცნობილი მეცნიერები, მათ შორის ბატონი ალესანდრო მარიო, რომელიც ჩვენს გვერდით იმყოფება, ენათმეცნიერი, ქართველოლოგი და სხვა ძალიან მნიშვნელოვანი მოხსენებები წარდგებიან ჩვენი სამეცნიერო წრის წინაშე და დღეს 12 საათზე იქნება აი ამ სიმპოზიუმის ოფიციალური გახსნა, რაც კიდევ ერთხელ შეხსენებაა, რომ საქართველოს ღვთისმშობლის წილხვედრია და ამით არა მხოლოდ ტრაბახი, არამედ რაღაც აი ამ პასუხისგებლობის სრული ტვირთვა გმართებს, რაც დასტურია დღევანდელი დღე, რომ აი ტაძარი, სადაც ახლა ჩვენ იმყოფებით, შენებარე ტაძარი, ყველა ქართველი აშენებს ამას, ასე რომ იწყება ნამდვილი ჭეშმარიტი თაყვანისცემა ყოვლადწმიდა ღვთისმშობლისა და ეს სწორედ ეს დღეებია და მე მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა მამაკახაბერ, ბატონ ალესანდროს თუ შევლია ქართულად ლაპარაკითნი გაგვესაუბროს. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. დილა მშვიდობის, მომაგესალმები. პირველ რიგში მინდა მომილოცო ყველა ადამიანს საქართველოში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, სამ ტაძრის აშენა და მინდა თქვა, რომ ჩვენი სიმპოზიუმი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ქართულის რამდენად მნიშვნელოვანია, რომ დღეს საქართველოში იმყოფები და ამ სიმპოზიუმში იღებთ მონაწილეობას? მივიღე ჩემთვის დიდი პატივი არის, მივიღე მონაწილეობას როგორც ფილოლოგი, როგორც ქართველოლოგი, მე სწავლობ ძველ ქართულ ქერნაცერებს და მაინტერესებს ძველი ქართული ტრადიცია ღვთისმშობლის თაყვანისცემის. კერძოდ მე-12 საუკუნის გელათური ტრადიციაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მამაკახაბერ, თქვენ მინდა გკითხოთ, როგორც ვიცი, დაგეგმილი არის სიწმინდების და უბრალოდ სიწმინდეს მოინახულებენ ჩამოსული სტუმრები, დელეგაციის წევრები და უფრო კონკრეტულად რომ გითხოთ, რომელ სიწმინდეებზია საუბარი და საქართველოს სხვადასხვა რეგიონში თუ თუ ძალიან დიდ დროს არ წაგმაშინ ფაქტიურად თელი პროგრამის ესე იგი მოყოლა მოგვიწევს. დღეს არის გახსნა, როგორც მოგახსენეთ, 12 საათზე, ამის შემდგომ უკვე 4 საათზე დაიწყება სამეცნიერო მუშაობები, ანუ მოხსენებები წარდგებიან ჩვენი უცხოელი კოლეგები, მეცნიერ თანამშრომლები, თავიანთი მოხსენებებით. ხვალ გასვლა არის დასავლეთ საქართველოში, ბათუმში, გონიოს ციხეში მოვილოცავთ მატათა, წმინდა მატათა მოციქულის საფლავს. ზეგ 15 მაისს ვიქნებით ზუგდიდში, ღვთისმშობლის კვართის წინ იქნება გადახდილი პარაკლისი. ჩვენი სტუმრები ყველანი ამაში მონაწილეობას ღებულობენ, რა თქმა უნდა, ქართველ მეცნიერებთან ერთად. და ისინი ერთი კვირის განმავლობაში საქართველოში დარჩებიან, როგორც ვიცით, ხო? ძალიან დიდი მადლობა ბატონო კახაბერ, ძალიან დიდი მადლობა ალესანდრო თქვენ. უღრმესი მადლობა. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ მახათას მთაზე მდებარე მშენებარე ტაძარში სულ რამდენიმე წუთის წინ იმერის ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატი მოაბრძანეს და თქვენ საშუალება გექნებათ დღეიდან, რა თქმა უნდა, ამობრძანდეთ და ემთხვიოთ ამ სასწაულმოქმედ ხატს და დღევანდელ დღეს გისურვებთ, დღეს ბედნიერების დღეა მართლაც თითოეული ქართველისთვის და არა მარტო ქართველისთვის, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა გემშვიდობებით. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ნანუკა, ვიზიარებ ჩვენს ამ ბედნიერებას.